საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია ქრონიკა საათზე ახალ ამბებს ხატია ქვათაძე და ლევან ჯავახიშვილი გადაცემით. საღამომშვიდობისა. ახალი შეზღუდვების ორთვიანი გეგმა. რა აკრძალვებზე შეთანხმდა მთავრობა ბიზნესთან, ეპიდემიოლოგებთან და საერთაშორისო მრჩევლებთან კონსულტაციების შედეგად. მილიარდასი მილიონი ლარი სახელმწიფო პანდემიით დაზარალებულ ბიზნესსა და მოქალაქეებს დახმარების პაკეტს გავაზობს. როდის აისახება წერტილოვანი შეზღუდვები COVID სტატისტიკაზე, ეპიდვითარება დღეს და ჯანდაცვის სპეციალისტების პროგნოზი. ბოიკოტში მოთხოვნილი მილიონები, ოპოზიცია პარლამენტში არ შედის, მაგრამ გადამხდელთა ფულს იღებს. დავით გარეჯის საქმე, რატომ ვერ გაიხსენა დეტალები ნინო კალანდაძემ და როგორ ახსნა 2012 წლის განცხადება. სად და რა იზღუდება 28 ნოემბრიდან ნატა მახულაძისგან გავიგებთ. რას თავაზობს მთავრობა ბიზნესსა და დაზარალებულ მოქალაქეებს ანდრო გამსახურდია გვეთყვის. ასევე შედგება თუ არა დიალოგის მესამე რაუნდის სოფო ბერიძე პრემიერის განცხადების შესახებ. და მოწოდება ოპოზიციას ბრიუსელიდან მარინა კალიურანთან ინტერვიუ კეთევან ქარდავა ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. 28 ნოემბრიდან ქვეყანაში ახალი ორთვიანი წესრიგი ამოქმედდება. ახალი შეზღუდვების უმეტესობა 1 თებერვლამდე ქვეყნის დიდ ქალაქებს შეეხება. გადაადგილების შეზღუდვა 1 საათით გახანგრძლივდება, ჩერდება მუნიციპალური ტრანსპორტი. დღესასწაულების გათვალისწინებით აკრძალვები მსუბუქდება 24 დეკემბრიდან 2 იანვრის ჩათვლით. 3-დან 14 იანვრამდე კი საქართველოში უქმეებია. ქვეყნის მასშტაბით იზღუდება. 21 საათიდან 5 საათამდე ქვეითად და სატრანსპორტო საშუალებით გადაადგილება, ასევე საჯარო სივრცეში ყოფნა. გამონაკლისი იქნება ახალი წლის და ასევე შობის ღამე. მგზავრების რეგულარული საქალაქთაშორისო გადაყვანა, მათ შორის რკინიგზით, ავტობუსით, სამარშრუტო ტაქსით. მსუბუქ ავტომობილებზე, მათ შორის ტაქსებზე, არ წესდება შეზღუდვა. რესტორნები და კვების ობიექტები მთლიანად გადადიან გატანის სერვისზე. ფიტნეს დარბაზებისა და საცურაო აუზების მუშაობა, ყველა სახის კონფერენციის, ტრენინგის, კულტურული გასართობი ღონისძიებების ჩატარება დასაშვებია მხოლოდ ონლაინ ფორმატით. სპორტული, სახელოვნებო და კულტურული წრეების სტუდიების საქმიანობა. თბილისის, თელავის, ბათუმის, ქუთაისის, რუსთავის, გორის, ფოთის, ზუგდიდის საზღვრებში მუნიციპალური ტრანსპორტის მუშაობა. სავაჭრო ობიექტები გარდა სურსათის, ცხოველების, საკვების, აფთიაქების, ვეტაფთიაქის, საყოფაცხოვრებო ქიმიისა და ჰიგიენის მაღაზიებისა და პრესის ჯიხურებისა მუშაობენ მხოლოდ დისტანციურ რეჟიმში. ღია და დახურული ბაზრობები არ მუშაობენ. ფუნქციონირებას აგრძელებენ აგრარული ბაზრები. სკოლები, პროფსასწავლებლები და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები გარდა სამედიცინო საგანმანათლებლო პროგრამებისა სრულად გადადიან დისტანციურ რეჟიმზე. კერძო და საჯარო საბავშვო ბაღები აჩერებენ მუშაობას. სათხილამურო კურორტებზე ასევე სასტუმროების მუშაობა დასაშვებია მხოლოდ საკარანტინო სივრცეების მოსაწყობად. ასევე ჩერდება სათხილამურო ტრასებისა და სათხილამურო საბაგიროების ფუნქციონირება. 24 დეკემბრიდან 2 იანვრის პერიოდში ხდება შეზღუდვების შემსუბუქება. ქვეყნის მასშტაბით იმუშავებენ სავაჭრო ცენტრები, ღია და დახურული ბაზრობები. აღდგება როგორც მუნიციპალური, ისე საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მუშაობა. 3 იანვრიდან 15 იანვრის პერიოდში ქვეყნის მასშტაბით ცხადდება უქმე დასვენების დღეები. აღდგება ყველა ის შეზღუდვა, რომელიც მოქმედებდა 28 ნოემბრიდან 24 დეკემბრამდე პერიოდში. არ მუშაობს საჯარო და კერძო დაწესებულება გარდა ბანკებისა და სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტებისა და სერვისებისა. 16 იანვრიდან 31 იანვრის ჩათვლით ქვეყნის მასშტაბით აღდგება მუნიციპალური და საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მუშაობა, სავაჭრო ობიექტებისა და ღია და დახურული ბაზრობების მუშაობა გარდა შაბათკვირისა. შაბათკვირას ტრანსპორტი, სავაჭრო ობიექტები და ბაზრობები აჩერებენ მუშაობას. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში შეზღუდვები არ ეხება. ყველა სხვა ეკონომიკურ საქმიანობას, მათ შორის სახელმწიფო და კერძო სამშენებლო სარემონტო საქმიანობას, საბანკო და საფინანსო საქმიანობას, სურსათის ცხოველების, საკვების, აფთიაქების, ვეტაფთიაქის, საყოფაცხოვრებო ქიმიისა და ჰიგიენის მაღაზიების და პრესის ჯიხურების მუშაობას, დელივერსა და გატანის სერვისებს, სილამაზის სალონებისა და ესთეტიკური მედიცინის ცენტრების მუშაობას, ავტოტექმომსახურებისა და ტექნიკური ინსპექტირების სერვისებს, საყოფაცხოვრებო ტექნიკის სარემონტო სერვისებს, აგრარული ბაზრობის მუშაობას და სხვა. არ იზღუდება მსუბუქი ავტომობილით, მათ შორის ტაქსით გადაადგილება.
გეგმა პრემიერ-მინისტრმა წარმოადგინა გადაწყვეტილებას წინ უძღოდა კონსულტაციები ბიზნესთან, ეპიდემიოლოგებთან, საერთაშორისო მრჩევლებთან. მთავრობის მეთაური განმარტავს, რომ ახალი შეზღუდვების მიზანი ვირუსის გავრცელების შეკავება და ყოველდღიური მაჩვენებლის შემცირება. Შედეგის მისაღებად კი დრო და პასუხისმგებლობაა საჭირო. ყველა პრევენციული ღონისძიების ეფექტიანობა ერთიანობასა და წესრიგის დაცვაზეა დამოკიდებული. ნატა მახულაძეა პირდაპირ ეთერში. Certainoban shezghudvebze sakhamtsipos mkhridan kontroli ikneba mkatsri da ukompromiso. Akhla mtavari mizani infitsirebuta ritskhis shemtsireba da covid managementis kutkhis agvistos nishnulze dabruneba, rotsa sakartvelos samagarito iqo pandemiis martvis mkhriv. Mtavrobis da epidemiologebis gatvlebit im shemtkhovashi tu mosakhleoba daitsavs tsesebs da moeridebian ise tsevrivsebs, romlebits khels utsqoben mobilobas, araris gamoritskhuli ianris bolos infitsirebuta ritskhvi dghevandelta shedarebit orjer shemtsirdes. Ortviani agrzalvebis gegma თავად პრემიერმა დღეს ბიზნეს სექტორთან და საერთაშორისო ექსპერტებთან კონსულტაციების შემდეგ წარადგინა. სიტუაცია რა თქმა უნდა არ არის მარტივი, სიტუაცია რთულია. თუმცა ეს ყველაფერი არის მართვადი. Pandemiis martvistvis da infitsirebulta ritskhis shesamtsireblat mtavroba tsertilovani shezghudvebis mkvetrat datsvas moitkhovs. Covid managementis ortviani gegma dges tavat premierma tsaradgina. Georgi Gakharias miachinia rom akhali shezghudvebis shesadzlebeli ikneba agvistos nishnulze dabruneba. Premierma ganmarta rom kveqnis shezghuduli resursebis maksimalurat efekturat gamoqeneba unda moxtes. Minimaluri ziani miadges ekonomikas da maksimaluri shedegi iqos epidemiis gavtselebis shenelebis tvalsazrisit. ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ ამ ორთვიანი გეგმით, ორთვიანი ღონისძიებებით ეპიდემიის გავრცელების სისწრაფე და ყოველდღიური ინფიცირების რაოდენობა შევამციროთ. რამაც თავის მხრივ უნდა შეამციროს დაწოლა ჯანდაცვის სისტემაზე, რამაც თავის მხრივ ეფექტურად და ბუნებრივად უნდა შეამციროს ტრაგიკული და სამწუხარო ჩვენს ქვეყანაში სიკვდილიანობის მაჩვენებლის ზრდა. ყველაზე მნიშვნელოვანია გახლავთ კლინიკური მართვის ახალი გეგმა, როდესაც ჩვენს ექიმებს თავიანთ საერთაშორისო პარტნიორებთან, მეგობრებთან, ჩვენს მოქალაქეებთან ერთად, რომლებიც მოღვაწეობენ საზღვარგარეთ, დღეს უფრო ბევრი ცოდნა აქვთ, როგორ უნდა მართონ COVID-ი და COVID ინფიცირებული ადამიანები. ამიტომ ჩვენ მივეთით ჩვენ თავს იმის უფლება და ვთქვით, რომ ადაპტაცია ეს არის ოპტიმალური სტრატეგია იმისთვის, რომ ჩვენნაირი ეკონომიკის და ჩვენნაირი ჯანდაცვის სისტემის ქვეყანამ მინიმალური დანაკარგებით გაიაროს ეს ეპიდემიოლოგიური და ეკონომიკური კრიზისი. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის გლობალური კრიზისი, რომელსაც ვერც ერთი ქვეყანა, ვერც ერთ შემთხვევაში, პირველი რომ დამოუკიდებლად ვერ დაამარცხებს და დანაკარგების გარეშე ვერ გაივლის. ჩვენი მიზანი არის, რომ შეზღუდული რესურსი, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, მაქსიმალურად ეფექტურად გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ზიანი როგორც ეკონომიკას, ასევე ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს მიადგეს მინიმალური. საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებული წერტილოვანი შეზღუდვების ადმინისტრირება შესაბამის სამინისტროებს უკვე დაევალათ. ინფიცირებულთა რიცხვის ზრდა გაცილებით დამაზიანებელია ვიდრე ლოკალური შეზღუდვები. ახლა მთავრობა უკვე პარლამენტის ჩართულობის მოლოდინშია, რომ ბენეფიციარებმა ფინანსური დახმარების დროულად მიღება შეძლონ. ბიუჯეტს ბიზნესის და მოსახლეობის მიზნობრივი დახმარების პორტფელი 1 მილიარდ 100 მილიონი ლარი დაუჯდება. რაც თავარია, ძალიან მნიშვნელოვანი ასევე პარლამენტის დროული ამოქმედება და ჩართულობა, იმიტომ რომ ეს არის საკანონმდებლო ცვლილებებს მოითხოვს და ჩვენ გვჭირდება პარლამენტის ხარდაჭერა. ასევე საკანონმდებლო ცვლილებები დაჭირდება ისეთი ტიპის შეღავათების გაკეთებას, როგორიც არის ტურიზმის სექტორის 2021 წელს ქონების გადასახედიდან განთავისუფლებას. ეს შეზღუდვები არის ჯერ ერთი ლოკალური, რადგან კონკრეტულ ქალაქებში განხორციელდება. ასევე ეს არის არასაყოველთაო, არამედ სექტორული, იმიტომ რომ კონკრეტულ სექტორებზე იქნება მიმართული, რომელიც ტრადიციულად არა მარტო ჩვენთან, არამედ ევროპაში, სხვა ქვეყნებში აგენერირებს უფრო მეტ მობილობას. ეს არის ძირითადად არასასურსათო ვაჭრობა, ბაზრობები, რესტორნები და ზამთრის კურორტები. ასევე მნიშვნელოვანია მიაქციოთ ყურადღება, რომ შეზღუდული ეკონომიკის სექტორები, შეზღუდული ბიზნესები არა სრულად ჩერდება
გამონაკლისია მხოლოდ საქალაქო ტრანსპორტი, არამედ გადადის სხვა საქმიანობის ფორმაზე. ეს შეზღუდვები ასევე ემყარება ევროპის ქვეყნების გამოცდილებას. ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით ევროპის ქვეყნებს აქვთ 30-დან 45%-ამდე ინფექციის გავრცელების შეჩერების მაჩვენებელი, რაც ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა იმ ქვეყნებში, სადაც ამ ტიპის შეზღუდვებზე ხარისხი და კონტროლი არის მაღალი, ზოგიერთი ქვეყანა აღწევს 87%-იან დაღმასვლას ინფექციის გავრცელებისას. Ახალი გეგმის მიხედვით სკოლები, პროფსასწავლებლები და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები სამედიცინო საგანმანათლებლო პროგრამების გარდა სრულად გადადიან დისტანციურ რეჟიმზე. მუშაობას აჩერებენ კერძო და საჯარო საბავშვო ბაღები. რაც შეეხება დიდ ქალაქებს, აქ პროფესიული სასწავლებლები და უნივერსიტეტები სრულად გადავლენ დისტანციურ ფორმატზე, დისტანციურ რეჟიმზე, გარდა უნივერსიტეტებში მედიცინის აკადემიური პროგრამებისა. როგორც მოგეხსენებათ, სიტუაციიდან გამომდინარე მედიცინის მიმართულება ეს სტრატეგიული პრიორიტეტია ქვეყნისთვის. შესაბამისად, მედიცინის აკადემიური პროგრამები უნივერსიტეტებში, უნივერსიტეტებს ექნებათ იმის უფლება, რომ ამ პროგრამებზე პრაქტიკული და ლაბორატორიული მეცადინეობები ჩაატარონ არადისტანციურად. საკოორდინაციო საბჭოს მუშაობაში ჩართული იყო ბიზნეს სექტორი და საერთაშორისო ექსპერტები. ზაზე წერეთელი, ნორვეგიის სამეფოს ჯანდაცვის სამინისტროს უფროსი მრჩეველი, რომელიც შეზღუდვების შემუშავებაში აქტიურად მონაწილეობდა, ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ მოსახლეობა დაიცავს წესებს და მოერიდებიან ისეთ სერვისებს, რომლებიც აგენერირებენ მობილობას, არ არის გამორიცხული იანვრის ბოლოს ინფიცირებულთა რიცხვი დღევანდელთან შედარებით ორჯერ შემცირდეს. შეზღუდვებმა ცოტა კიდევ აგვიანა, მაგრამ ნამდვილად საჭირო იყო. ეს შეზღუდვები არის ყველგან და ბევრ მაკვლევებმა აჩვენეს, ძალიან ცნობილ მაკვლევებმა. ერთ-ერთი მათგანი იყო მაგალითად, რომელიც ჩატარდა 130 ქვეყანაში. ამ 130 ქვეყანაში ჩატარებულ მაკვლევებმა აჩვენა, რომ სწორედ ეს შეზღუდვები გვაძლევს საშუალებას, რომ როგორმე შევამციროთ ვირუსის გავრცელებას, გავრცელების კოეფიციენტი ერი, რომელიც არის ცნობილი და როგორც ამკვლევებმა აჩვენეს, შეზღუდვებიდან 19 დღიდან უკვე იწყება ამ ერ კოეფიციენტის შემცირება და შესაბამისად შემთხვევების რაოდენობის შემცირება. მოწოდება დარჩი სახლში კვლავ აქტუალური ხდება, განსაკუთრებით 70 წელს გადაცილებული ადამიანებისთვის. ქვეყნის ყოველდღიური ოპერირებისას COVID მენეჯმენტში გადაცდომების შემთხვევაში მთავრობა კომპრომისზე არ წავა, ამიტომაც წესების დაცვა კაცრად გაკონტროლდება. გადავდით გეგმის ეკონომიკურ ნაწილზე. ბუნებრივია, რომ დღეს გამოცხადებული გადაწყვეტილებები მნიშვნელოვანი დარტყმაა მოქალაქეებისთვის, ასევე ბიზნესისთვისაც. მთავრობა ორივე ნაწილს დახმარებას პირდება. ვისაუბროთ ჯერ ბიზნესზე. იკეტება, როგორც მოისმინეთ, ყველა სავაჭრო ცენტრი, ბაზრობები, რესტორნები. საინტერესოა, როგორ აისახება ეს მათ შემოსავლებზე, მით უმეტეს, რომ წინა საახალწლო პერიოდში ვარდა, რას თავაზობს ამ ადამიანებს სახელმწიფო. ნინო არღლიანი გვერდება. ხატია, ის ვისაც შეზღუდვები ყველაზე მეტად დააზარალებს მოსახლეობა და ბიზნესია, სწორედ ამიტომ მთავრობამ დახმარების პაკეტი მოსახლეობაზე და ბიზნესზე გადაანაწილა. ვისაუბრებ მე ბიზნესის წარმომადგენლებზე და მათ პოზიციებზე. დღეს გაჟღერებულ შეზღუდვებთან დაკავშირებით ბიზნესი ამბობს, რომ რთულ მდგომარეობაშია სექტორი, თუმცა კარგად ესმით მთავრობის გადაწყვეტილების, ვინაიდან მათთვისაც ნომერ პირველი ადამიანის ჯანმრთელობა. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში საქმიანი წრეებისგან ჩვენ გვესმოდა კონკრეტული მოთხოვნები იმ შემთხვევაში, თუ მოხდებოდა ახალი შეზღუდვები, რომ მთავრობას გაეთვალისწინებინა მათი პოზიციები. შეიძლება ითქვას, რომ ბიზნესის მოთხოვნები გაზიარებულია, მათ შორის ბიზნესი ითხოვდა ტურიზმის სექტორისთვის ქონების გადასახადის ჩამოწერას, რის შესახებაც მთავრობამ გადაწყვეტილება უკვე მიიღო. ბიზნესი ამბობს, რომ მთავრობასთან სრულ კოორდინაციაშია და ამ პროცესში ეს უმნიშვნელოვანესია. შეზღუდების ახალი ტალღის ნეგატიური ეფექტის შესამსუბუქებლად მთავრობამ დახმარების პაკეტის ნაწილი ბიზნესზეც გათვალა და მათთვის დაგეგმილი შეღავათების ჩამონათვალი მთავრობის მეთაურმა თავად გააჟღერა. ტურიზმის სექტორი 2021 წელს ქონების გადასახადისგან გათავისუფლდება, ხოლო მიმდინარე წლის დავალიანება ჩამოეწერებათ. სარესტორნო ბიზნეს კი საბანკო დავალიანების არსებობის შემთხვევაში მთავრობა 6% დაუსუბსიდირებს. ასევე საჭიროების შემთხვევაში მთავრობა ინდმეწარმეებს და ფიზიკურ პირებს სესხების გადავადებაში დაეხმარება. ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური, ასე ვთქვათ, შეთავაზება და დახმარება ბიზნესისთვის ეს გახლდათ: საშემოსავლო გადასახადის სუბსიდირება,
1500 ლარამდე ხელფასების მქონე მათი თანამშრომლებისთვის 750 ლარის ოდენობით, როდესაც ჩვენ უბრალოდ ბიზნეს ვათავისუფლებთ ამ საშემოსავლო გადასახადიდან და სახელმწიფო იხდის ამ გადასახადს, წინა ტალღის პირობებში ამ შეღავათმა დაფარა 33000 კომპანია და შეეხო 425000 დასაქმებულ ადამიანს. ეს იყო დაახლოებით 260 მილიონი ლარი. ჩვენ ამ პროგრამას გავაგრძელებთ 6 თვით. ტურიზმის სექტორში დასაქმებულთათვის 21 წლის პერიოდში ქონების გადასახადი იქნება გაუქმებული. ისინი გათავისუფლდებიან ტურიზმის სექტორის სრულად ქონების გადასახადიდან. ამიტომ ის ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტი დახმარების სასტუმროების, რომელიც ჩვენ ქონდა, მათი სასესხო ვალდებულებების პროცენტის სუბსიდირება, იგივე პროგრამა დაწესდება და გაგრძელდება რესტორნების ბიზნესზეც. ყველა იმ სარესტორნო დაწესებულებას ამ კომპანიას, რომელსაც გააჩნია საბანკო სასესხო ვალდებულება, სახელმწიფო 6 თვის განმავლობაში დაუსუბსიდირებს საპროცენტო განაკვეთს. საშემოსავლო შეღავათი 6 თვის განმავლობაში კომპანიებისთვის შეგახსენებთ, ეს არის 750 ლარის საშემოსავლოს შეღავათი 1500 ლარიანი ხელფასის მქონე, 1500 ლარამდე ხელფასის მქონე ადამიანებისთვის, რაც თავარია, ძალიან მნიშვნელოვანი ასევე პარლამენტის დროული ამოქმედება და ჩართულობა, იმიტომ რომ ეს არის საკანონმდებლო ცვლილებებს მოითხოვს და ჩვენ გვჭირდება პარლამენტის მხარდაჭერა. მთავრობის წერტილოვანი შეზღუდვა ბიზნესის ნაწილისთვის უკვე სრული ჩაკეტვა. სარესტორნო ბიზნესის ასოციაციის თავმჯდომარის განცხადებით, მათთვის მიტანის სერვისზე გადაწყობა მარტივი არ იქნება, რაც დაკარგულ სამუშაო ადგილებს ნიშნავს. ასეთი მძიმე მოლოდინი და პროგნოზები არ აქვთ დაკეტილი ბაზრობების ხელმძღვანელებს. მეცდებით მაქსიმალურად ღირსეულად გადავაგოროთ ეს პერიოდის ეს ორთვიანი ასე ვთქვათ შეზღუდვებიც. Да проблемები რა თქმა უნდა იქნება და ზუსტად ახლა მაღაზია ვზიურ და მუშაობთ ამ პრობლემების სწორად გადალაგებაზე და გადაწყობაზე ჩვენი ასე თქვა საქმიანობის ბიზნესის დახმარებას, საშემოსავლოს ჩამოწერას და გარკვეულწილად სუბსიდირებას ბანკების მხრიდან შეიძლება დადებითად შეფასდეს და შეფასდება დადებითად მხოლოდ მეპატრონეებისთვის, იმ ადამიანებისთვის, ვინც ფლობს ამ ბიზნეს, მაგრამ ადამიანებისთვის, ვინც ამ ბიზნესში დასაქმებული არიან და 10000-ით ადამიანმა დაკარგა დღეს სამსახური უფროსოთ 20 დარვიდან, მათთვის ეს შეღავათი ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება. გართულებული ეპიდვითარების გათვალისწინებით ახალი შეზღუდვები კარგად ესმით Silk Road Group-ში. ბიზნესი ამბობს, რომ ამ პროცესში მნიშვნელოვანი მთავრობასთან სრული კოორდინაცია. მარტივ დროში არ ვცხოვრობთ, მაგრამ თუკი საჯარო კომპანიები მთავრობასთან ერთად განაგრძობენ კარგ დიალოგს და ეცდებიან გამოსავლის პოვნას, მაშინ ვფიქრობ, რომ ის, რაც ახლა ხდება, სწორია და იმედი მაქვს, რომ ამ ყველაფრიდან კიდევ უფრო ძლიერები გამოვალთ. ეს ყველაფერი შესაძლებელია იმ შემთხვევაში, თუკი ყველა დაუჭერთ ერთმანეთს მხარს. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ, როგორც Silk Hospitality, Silk Road ჯგუფი, მაქსიმალურად ვზრუნავთ ჩვენს პერსონალზე, ჩვენს ხალხზე. შემდგომ უკვე მთავრობის მხარდაჭერით ეს კიდევ უფრო გაძლიერდება. ბიზნესისთვის რთული პირობების პარალელურად საქმიანი წრეები უპირატესობას ადამიანის ჯანმრთელობას ანიჭებენ. ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი ამბობს, რომ მათი მოთხოვნები მთავრობამ გაითვალისწინა, თუმცა არაა გამორიცხული ორთვიანი ჩაკეტვის პერიოდში სექტორს ახალი შეღავათები დასჭირდეს. თქვენ იცით, რომ ტურიზმის სტუმარ მასპინძლობის ინდუსტრიას ძალზე არ უმუშავია. აქ ამ ინდუსტრიას ჰქონდა გადავადებული გადასახადი, საშემოსავლო გადასახადი, რომლის გადახდის ვადაუდგებოდა მიმდინარე წლის დეკემბერში. ვერ გადაიხდიდა გადასახადს. ჩვენ ამას ძალიან კაფიოდ ვეუბნებოდით ხელისუფლებას და მოხდება ამ თანხების სრულად ჩამოწერა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე კრიტიკულია ის, რომ უკვე ეს ეხებოდა ასევე საშემოსავლო გადასახადს, მაგრამ თელ ბიზნეს და ჩვენ 6 თვის განმავლობაში განთავისუფლებული იყო ბიზნესი საერთოდ საშემოსავლო გადასახადიდან იმ შემთხვევაში, თუ ხელფასი იყო 750 ლარამდე, ან ნაწილობრივ იყო განთავისუფლებული იმ შემთხვევაში, თუ დაქირავებულს ხელფასი ჰქონდა 1500 ლარამდე და ახაც მოხდება 6 თვით ვადით ამ შეღავათის გაგრძელება. ეს ორივე მოთხოვნა იყო კრიტიკული და მივესალმებით ამ გადაწყვეტილებას ჩვენ ბიზნესმენები, მაგრამ ამავდროულად თვათ ადამიანები, ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც ფიქრობთ, რომ სიცოცხლის შენარჩუნება თუ სასორზედებს, მაშინ რასაკვირველია ჯობია, რომ იყოს შეზღუდები, მაგრამ სიცოცხლე იყოს შენარჩუნებული. მაგრამ ამავდროულად მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ ის ადამიანები, ვინც სამსახურს დაკარგავენ და ამ მხრივ არის გარკვეული სახელმწიფო პროგრამები, მათ აუცილებლად უნდა ეხმარონ.
უკვე დათვლილია, რომ ბიუჯეტს ბიზნესის და მოსახლეობის დახმარების პორტფელი ჯამში 1,100,000,000 დაუჯდება. დახმარების მეოთხე ტალღის პორტფელი ბიზნესის დახმარების გარდა სოციალურ შეღავათებსაც ითვალისწინებს და ეს სახელმწიფოს 1,100,000,000 ლარი უჯდება. მოქალაქეებისთვის ძირითადად პანდემიის პირველი ტალღისას გამოყენებული პაკეტია გათვალისწინებული მცირედი სხვაობით. მათ შორის სესხების გადავადება კონკრეტულ ობიექტებზე დასაქმებულებისთვის და კომუნალური გადასახადების დაფარვა. სანდრო გამსახურდია აპირდაპირ ეთერში. სოციალური დახმარების მეოთხე ტალღის ფარგლებში ერთჯერადად 300 ლარიან კომპენსაციას მიიღებენ ის მოქალაქეები, რომელთა სამუშაო საქმიანობა შეჩერებული იქნება ორთვიანი წერტილოვანი შეზღუდვების პირობებში. კონკრეტულად ეს ეხება ბაზრობებზე, მოლებში, მაღაზიებში თუ სხვა სამუშაო ადგილებზე დასაქმებულ ადამიანებს. წინასწარი გათვლებით ივარაუდება, რომ ამ დახმარებას 100,000-დან 120,000-მდე საქართველოს მოქალაქე მიიღებს. გარდა ამისა, სახელმწიფო შუამდგომლობით მოხდება ამ ადამიანებისთვის საბანკო ვალდებულებების გადავადება. შეზღუდვების მიმდინარეობის პერიოდში კომუნალური გადასახადების სუბსიდირება გაგრძელდება კიდევ 4 თვით, ეს ეხება როგორც ელექტროენერგიის, ასევე ბუნებრივი აირის გადასახადს. 1 იანვრიდან ხელახლა მოქმედდება სახელმწიფო დახმარების პროგრამა, რომელიც იმ ადამიანებისთვისაა განკუთვნილი, ვინც სამსახური დაკარგა COVID პანდემიის დროს. ამ პირებს 6 თვის განმავლობაში 200 ლარი, ანუ ჯამში 1200 ლარი გადაეცემათ სახელმწიფოსგან. დახმარებას მიიღებენ სოციალურად დაუცველთა ბაზაში მყოფი მოქალაქეებიც, კონკრეტულად იმ ოჯახებს, ვისი რეიტინგი 65,000-დან 100,000 ქულამდე მერყეობს, გადაეცემათ 100 ლარი 6 თვის განმავლობაში. 6 თვის განმავლობაში ასევე 100 ლარს მიიღებენ ამავე ბაზაში 0-დან 100,000 ქულამდე მქონე ის სოციალურად დაუცველი ოჯახები, რომელთაც ყავთ 3-17 წლამდე ასაკის შვილი. ამავე მოცულობის დახმარებაა განკუთვნილი 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. 100 ლარიან დახმარებას ისინიც მიიღებენ 6 თვის განმავლობაში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვზღუდავთ რამოდენიმე კვირით საცალო ვაჭრობას, ბაზრობებს, მოლებს, მაღაზიებს და ჩვენ გვესმის, რომ აქ დიდი რაოდენობის ჩვენი მოქალაქეები არიან დასაქმებული. ძირითადად ეს შეზღუდვა არის დაახლოებით რამოდენიმე 4-5 კვირა. ჩვენ ვაწესებთ ისე იგივე სახის სოციალურ მიზნობრივ დახმარებას, რომელიც ჰქონდა თვით დასაქმებულებისთვის დახმარება პირველი ტალღის პერიოდზე. ეს გახლავთ 300 ლარის ოდენობით. ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ამ ხალხის აღრიცხვა იმ კომპანიებთან ერთად, რომლებთანაც ისინი არიან დასაქმებული, და ამ 300 ლარიანი დახმარების გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიღებთ იმ ვალდებულებას, რომ თითოეულ იმ ადამიანს, რომელსაც გააჩნია საბანკო სესხი, ჩვენ მიზნობრივად ამ სფეროდან, ამ სექტორში დასაქმებულს, ჩვენ მიზნობრივად მიეხმარებით, სახელმწიფო მიეხმარება სესხის გადავადებაში. 4 თვის განმავლობაში კომუნალური გადასახადები, როგორც ელექტროენერგიის, ასევე გაზის, იქნება დაფარული. გარდა ამისა, ის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური სოციალური დახმარების მიზნობრივი პროგრამა, რომელმა ძალიან კარგად იმუშავა პირველი ტალღის დროს, ეს გახლავთ ადამიანებისთვის ფორმალურად დასაქმებულებისთვის, რომელმაც დაკარგეს სამსახური 1200 ლარი 6 თვის განმავლობაში 200 ლარი ყოველთვიურად, ეს პროგრამა 1 იანვრიდან დაიწყება თავიდან და გაგრძელდება დამატებით 6 თვის განმავლობაში. ყველა ის ადამიანი, რომელმაც ამ კრიზისში დაკარგა სამსახური, მიმართავს სახელმწიფოს, დამატებით სახელმწიფოსგან მიიღებს დახმარებას 1200 ლარის ფარგლებში ყოველთვიურად 200 ლარი. ჩვენ გვყავს სოციალურად დაუცველი 65,000-სა და 100,000 ქულა შორის საკმაოდ დიდი რაოდენობა მოსახლეობის. ეს ის ჯგუფია მოსახლეობის, რომელიც ყველაზე მოწყვლადია დღევანდელი და მსგავსი კრიზისების პირობებში. ამიტომ ჩვენ ვაახლებთ ამ პროგრამას და 65,000-დან 100,000 ქულამდე მქონე ყველა ოჯახს 6 თვის განმავლობაში სახელმწიფოს მხრიდან დახმარების სახით ექნება 100 ლარი. გარდა ამისა, დამატებით 0-დან 100,000 ქულამდე მყოფ ოჯახებისთვის, მათ ვისაც ყავთ 3 ან მეტი 16 წლამდე არასრულწლოვანი შვილი, ყოველთვიურად 6 თვის განმავლობაში სახელმწიფოს მხრიდან ექნებათ 100 ლარის დახმარება. და გარდა ამისა, 18 წლამდე შიშმ და მკვეთრად გამოხატული შიშმ პირებისთვის 100 ლარიანი დახმარება გაგრძელდება 6 თვის განმავლობაში. სესხების გადავადება იმ ობიექტებში, რომლებსაც ახლა ჩვენ გავაჩერებთ, იქნება პრინციპულად მნიშვნელოვანი სახელმწიფოსთვის და ჩვენ თითოეულ ინდმეწარმეს, ან ფიზიკურ პირს, რომელსაც ასეთი დახმარების საჭიროება ექნება, რა თქმა უნდა, დავეხმარებით. ჩვენი სოციალური დახმარების პაკეტი 2
ნაწილისგან შედგება. ერთი ნაწილი ეს არის ზოგადად პანდემიის მიასთან ასოცირებული ეკონომიკური სირთულეებით გამოწვეული პრობლემების დაბალანსება, სოციალურად დაუცველ მოსახლეობაზე და სხვადასხვა კატეგორიაზე გაგრძელება დახმარების, იქნება ეს შეშემოპირები თუ იქნება ეს კონკრეტული ქულის ქვევით ქონე სოციალურად დაუცველი ოჯახები. ასეთივე საყოველთაო მექანიზმი აპრობირებული არის კომუნალური გადასახადების, კომუნალური ხარჯების სუბსიდირება კვლავ 4 თვის ოდენობით. გარდა ამისა, ამას ემატება ისეთი სოციალური დახმარება, რომელიც მიმართულია კონკრეტულად იმ სექტორებზე, რომელსაც ჩვენ დროებით შევზღუდათ, ხო, რაღაცა გარკვეული დროის მონაკვეთში. ეს არის თუნდაც 300 ლარიანი დახმარება შეზღუდულ ობიექტებში დასაქმებული პირებისთვის. ასეთია სოციალური დახმარების პაკეტი მეოთხე ტალღის ფარგლებში. ამ დახმარებას კონკრეტულ მიზნობრივ ჯგუფებში შემავალი პირები პერიოდულად მიიღებენ. Მადლობა სანდრო. სანდრო გამსახურდია, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Და ბოლოს პანდემია, რომლის გამოც მსოფლიოში უამრავი ადამიანის ყოველდღიური ცხოვრება და შემოსავლებით იცვლება. მხოლოდ დღეს საქართველოში 308 სამედიცინო მუშაკი დაინფიცირდა ვირუსი, სულ 3801 ადამიანს დაუდასტურდა, 99 გარდაიცვალა. ჰოსპიტალებში 6000-მდე პაციენტია მოთავსებული და ეს აქტიური შემთხვევების 33-34%. მოქალაქეების გულგრილობის გამო ჯანდაცვის სისტემას გამოცდის ჩაბარება ყოველდღიურად უწევს. გამონაკლისი არც დღევანდელი დღე აღმოჩნდა. კარდიოლოგიური კლინიკა გული ერთ-ერთი პაციენტის გულგრილობის გამო დაიკეტა. კლინიკაში მისულმა მოქალაქემ კორონავირუსისთვის დამახასიათებელი სიმპტომები დამალა და ამას მთელი მედპერსონალის ინფიცირება მოჰყვა. ავამყოფები გულით უკმარისობით სტენოკარდიები შემოვიდა. ზოგმა დამალა, რომ სახლში სიცხები ჰქონდა და არ გვითხრა. გუწევ დავინახეთ, რომ განყოფილებას უკვე ექინებს, ექსნებს მოედო ეს ინფექცია. ძლებული ვიყავით, რომ დაგვეყურა კლინიკა. იმ ფონზე, როცა ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველდღურად 3000 აჭარბებს და იმ ფონზეც, როცა საავადმყოფოებში პაციენტებისთვის დაახლოებით 331 თავისუფალი ადგილი ირჩება, ამიან გამყრელიძეს საუბარი ისევ მოქალაქეების პასუხისმგებლობაზე, პირბადის გამოყენებასა და სიტუაციის ადეკვატურად აღქმაზე უწევს. სოლიდარობა ამ სამ, თქვათ, მთავარ ღერც შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი: სახელმწიფო, საზოგადოება და სამედიცინო პერსონალი. თუ ჩვენ ის დამყოლობა გვექნება, ისე გაუგებთ კარგად ერთმანეთს, რომ სიტუაცია ძალიან რთულია ქვეყანაში. ძალიან რთულია. და უნდა გავითავისოთ ეს ყველამ და ეს რეგულაციები უნდა შევასრულოთ. მაშინ დიდი იმედია იმისი, რომ ჩვენ აღარ გვექნება სწრაფი ზრდა, შევაჩერებთ ამ სწრაფ ზრდას და მერე ის თანდათანობით დაიწყებს უკუსლას. ჯანდაცვის მინისტრმა კი დღეს ღია დისაუბრა იმ ხარვეზებზე, რომელთა აღმოფხვრაც ჰოსპიტალურ სექტორში ჯერ ვერ ხერხდება. ტიკარაძე აქცენტს მძიმე პაციენტებზე აკეთებს და მსუბუქი სიმპტომების მქონე პირებს კოვიდ სასტუმროებში ნებაყოფლობით გადასვლისკენ მოუწოდებს. მე მომიწევს ვიყო გულწრფელი და ვთქვა შემდეგი, რომ შეიძლება კრიტიკული პაციენტის დაყოვნებაც ხდება და პრობლემას არ გავურბივარ, მაგრამ ასევე ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ძალიან ხშირია ისეთი შემთხვევები, როდესაც ჩვენ ჰოსპიტალში ყავს ისეთი პაციენტები, რომლებიც მხოლოდ ემოციური ფონის გამო არიან იქ მოთავსებული. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის მათ ქონდეთ ის დამყოლობა და გადავიდნენ სასტუმროში, სადაც ისინი მიიღებენ იმ პირველად საჭირო დახმარებას და ექიმის მონიტორინგს, რომელიც მათ ეს ჭიროებად. ეს არის გარკვეული ფილტრი იმისთვის, რომ ჩვენ არ მივიღოთ ის ნაკადი პაციენტების ჰოსპიტალებში, ვისაც ეს ნამდვილად არ ესაჭიროება. სპეციალისტების პროგნოზი დრამატულია. ჯანმრთელობის გაზომვისა და შეფასების ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებული კვლევის მიხედვით, თუ მოქალაქეები წესებს არ დაიცავენ, 2021 წლის 1 მარტისთვის ქვეყანაში ვირუსით გარდაცულთა რაოდენობა საშუალოდ 3702 ადამიანს მიაღწევს. თუ რეგულაციები არ გამკაცრდება, მოჩვენებით შეზღუდვებს კი 9979 კოვიდ პაციენტის გარდაცვალება მოჰყვება. თული მდგომარეობის პარალელურად გვაქვს გამოჯანმრთელებული პაციენტების მზარდი დინამიკა. კორონავირუსისგან განკურნებულთა შორის არის 101 წლის ქალბატონიც, რომელმაც უხილავ მტერთან ბრძოლაში გაიმარჯვა. დღეს სხვა თემებით შევხვდებით რეკლამის შემდეგ.
ქრონიკა პირდაპირ ეთერში ბრუნდება. არ უნდა განაცხადოთ უარი მანდატებზე, რომლებიც მომხრეებმა მოგანიჭათ. საპარლამენტო საქმიანობის დაწყებას ოპოზიციის ჩართვით და აქტიური მონაწილეობით ელოდება ქართული ელექტორატი, რომელმაც პარლამენტი დემოკრატიული არჩევნების გზით აირჩია. ეს არის მოწოდება ბრიუსელიდან, ადრესატი ქართული ოპოზიცია. ევროპარლამენტში სამხრეთ კავკასიასთან ურთიერთობის დელეგაციის ხელმძღვანელი ქრონიკასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ამბობს, რომ ევროპარლამენტმა მისია საქართველოში პანდემიის გამო ვერ გამოაგზავნა, მაგრამ სრულ მხარდაჭერას უცხადებს ენდობა და ეჭქვეშ არაყენებს ეუთო ოდირის დასკვნას. ევროპარლამენტარი სააკაშვილსაც აკრიტიკებს. ქეთევან ქარდაო ბრიუსელიდან. Марина Калиуранди, როგორც კოლეგა, საქართველოს ქართველი ხალხის მეგობარი, გულშემატკივარი, ჩვენი ევროპული, ევროატლანტიკური მისწრაფების დამცველი, საქართველოს ხმა იმ ევროპულ სტრუქტურებში, სადაც ჯერჯერობით საქართველო გაწევრიანებული არ არის, მოუწოდებს ქართველ პოლიტიკოსებს, რომ რაც შეიძლება სწრაფად მათ მიიღონ გადაწყვეტილება და შევიდნენ საქართველოს პარლამენტში. Калиуранди ამბობს, რომ მას არ სურს დაიჯეროს და წარმოიდგინოს ის სცენარი, როდესაც პარლამენტარები იტყვიან უარს პარლამენტში შესვლაზე 31 ოქტომბერს ამ პანდემიის და მძიმე მდგომარეობის მიუხედავად ქართველი ამომრჩეველი მივიდა საარჩევნო უბანზე და ხმა მისარჩეულს და ახლა დემოკრატიული გზით არჩეული პარლამენტის მუშაობის შედეგს ელოდება. Калиуранди ამბობს, რომ ის სწორედ ასე ხედავს პოლიტიკურ პროცესებს, რომლის მთავარი ერთიც მისი აზრით უნდა იყოს დიალოგი და კომპრომისი, ვინაიდან ეს ჭირდება საქართველოს და ეს ჭირდება საქართველოს ევროპულ მომავალს. ქართველმა ამომრჩეველმა პოლიტიკოსებს მისცა მანდატი და პარლამენტში შესვლას განვიხილავ როგორც ვალდებულებას ქართველი ხალხის წინაშე. თუ ოპოზიცია არ არის ბედნიერი საარჩევნო პროცესით, ან საარჩევნო კანონმდებლობის მართლმსაჯულების რეფორმებია გასაძლიერებელი, მაშინ პარლამენტში შესვლა არის სწორედ გზა ამ საკითხებზე სამუშაოდ. ძალიან ადვილია ბოიკოტის გამოცხადება და უარის თქმა საპარლამენტო საქმიანობაზე. ეს არის უმარტივესი გზა, მაგრამ ეს არ შეესაბამება ქართველი ხალხის ნებას და ეს არ დაეხმარება იმ რეფორმების გაძლიერებას, რომელთა განხორციელებაც საქართველომ უკვე დაიწყო. უნდა გაგრძელდეს რეფორმები და ამას ჭირდება ოპოზიციის ხმა. მე ვადევნებ თვალ საქართველოში არსებულ ვითარებას და ვხედავ, რომ ოპოზიციას საქართველოში აქვს ძლიერი ხმა. ოპოზიციას შეუძლია ჰქონდეს ძლიერი ხმა პარლამენტშიც. ასე ვიტყოდი, მე ვერ ვხედავ შესაძლებლობასაც კი, რომ ოპოზიცია არ შევიდეს საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში. პარლამენტის ბოიკოტი არ არის გამოსავალი და რაც უფრო მალე გაიგებენ ამას პარტიები, ეს მით უფრო უკეთესი იქნება. თუ ერთ რომელიმე პოლიტიკურ პარტიას არ სურს პარლამენტში შესვლა, მაშინ დანარჩენმა ოპოზიციურმა პარტიებმა უნდა მიიღონ ის გადაწყვეტილება, რომელიც გამომდინარეობს ამომრჩევლის არჩევნებზე დაფიქსირებული სურვილიდან. Марина Калиуранди აცხადებს, რომ რასაც ის ამბობს, ამას იზიარებენ მისი კოლეგები, ეს აისახა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მიერ გაკეთებულ განცხადებაში, რომელიც იყო არა 4 დეპუტატის პოზიცია, რეკომენდაცია და სურვილი, არამედ ამ განცხადების უკან დგანან პოლიტიკური ჯგუფები, ძირითადი პოლიტიკური პარტიები, რომლებიც წარმოადგენენ დღეს ევროპარლამენტს. Марина Калиурандиствус მიუღებელია ცალკეული პოლიტიკოსების მიერ გაკეთებული განცხადებები საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის და მისიის ხელმძღვანელის შესახებ. როგორც ის აცხადებს, ცალკეული პოლიტიკოსების მიერ გაკეთებული შეფასებები იმისათვის, რომ მიადგეს რეპუტაციული ზიანი მონიტორინგის მისიას, არის დაუშვებელი და ამას ევროპარლამენტი არ გაიზიარებს არასდროს. პოლიტიკოსების სხვადასხვა განცხადებებს აკეთებენ და მათ სინდისია, რასაც ისინი ამბობენ. მისიაზე პერსონალურ დონეზე განხორციელებული შეტევა უბრალოდ არასამართლიანია. თემაზე თუ როგორ ჩაიარა არჩევნებმა, უნდა მოვუსმინოთ საერთაშორისო დამკვირვებლებს. ეუთო ოდირი არის დაბალანსებული და ობიექტური ორგანიზაცია. ეუთო საპარლამენტო არჩევნებს მხოლოდ საქართველოში არ აკვირდება. ეუთომ დადო დასკვნა ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებულ საპრეზიდენტო არჩევნებზეც. მათ თქვეს, რომ არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო დემოკრატიული, სამართლიანი და თავისუფალი, მაგრამ იყო გარკვეული ხარბეზები. ის რაც ითქვა შტატებში, იგივე შეიძლება ითქვას საქართველოსაც. საქართველოსის არჩევნები იყო თავისუფალი და დემოკრატიული, მაგრამ იყო გარკვეული ხარბეზები. ეს არის რეალობა. ჩემი რჩევა ქართველი ხალხის მიმართ ასეთია. მათ არა სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს უნდა მოუსმინონ, რომლებსაც შესაძლოა ჰქონდეთ პოლიტიკური ინტერესები, არამედ მათ უნდა მოუსმინონ საერთაშორისო დამკვირვებლებს, საერთაშორისო მონიტორინგის მისიებს.
Coronavirus-ის გამო დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად საქართველოსა და ევროპარლამენტ შორის კალიურანდი ამბობს, რომ მჭიდრო კონტაქტი არ შეწყვეტილა. Დეპუტატები მოუთმენლად ელოდებიან ქართველ პარლამენტარებთან შეხვედრებს სტრასბურგსა და ბრიუსელში. Როგორც ჩვენი რესპონდენტი ამბობს, ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ საქართველომ და ევროკავშირმა ერთად მიაღწიონ დასახულ მიზანს და ამიტომ არც ევროპაში და არც საქართველოში პოლიტიკოსებს არ აქვთ დრო დასაკარგი. Ара мандатებს და დიახ მილიონებს ოპოზიციის ნაზირი პარლამენტში არ შედის, მაგრამ გადამხდელთა ფულზე უარს არ ამბობს. Როგორც აღმოჩნდა, ამ ეტაპზე მხოლოდ გირჩი და ალეკო ელისაშვილის მოქალაქეები არიან ის გაერთიანებები, რომლებისთვისაც დაფინანსება და საპარლამენტო მანდატები ერთმანეთთან პირდაპირ კავშირშია. მათი აზრით, სახელმწიფოსაგან ფულის აღება არჩევნების შედეგების აღიარებასაც ნიშნავს. ნათია სონღულაშვილია პირდაპირ ეთერში. Ანდროისთვის პრინციპულ პოზიციას ინარჩუნებს ორი პარტია, გირჩი და მოქალაქეები. Დაფინანსების თემაზე კი ლეიბორისტული პარტია კომენტარს საერთოდ არ აკეთებს, საბოლოო გადაწყვეტილება კი ჯერ არ მიუღიათ ლელოში. Რაც შეეხება იმ პარტიებს, რომლებმაც უკვე მიმართეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, საინტერესოა ნაციონალური მოძრაობის თავის მართლება. Ამბობენ, რომ ბიუჯეტიდან დაფინანსების მიღებას პარტიებს ავალდებულებს კანონი, თუმცა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის საკითხვა ყველას შეუძლია და ფინანსების მიღება დამოკიდებული არის პარტიის სურვილზე. Ან მიმართავ მოთხოვნით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, ან უარს ამბობს დაფინანსებაზე და თანხა უკან ბიუჯეტში ბრუნდება. Საჯარო დარჩევნების შედეგებს არ აღიარებენ, თუმცა პარტიების ნაწილი ამავე შედეგებზე მიბმულ მილიონებს ითხოვს. ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ერთობა გაიყო. ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო, სტრატეგია აღმაშენებელი და პატრიოტთა ალიანსი. Ორმა საარჩევნო ბლოკმა და ორმა პოლიტიკურმა პარტიამ დაფინანსება უკვე მოითხოვა. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე მიღებული ხმების შედეგად 3 მილიონზე მეტი ლარით ფინანსდება საარჩევნო ბლოკი ნაციონალური მოძრაობა. Მილიონზე მეტი დაფინანსება აქვთ ევროპულ საქართველოს ბლოკ სტრატეგია აღმაშენებელსა და პატრიოტთა ალიანსს. 9 მილიონზე მეტი დაფინანსება მოიპოვეს ლელომ და გირჩმა. მოქალაქეები 497406 ლარი. ლეიბორისტული პარტია 299710 ლარი. Ბოიკოტის პარალელურად ბიუჯეტიდან დაფინანსების მიღება ოპოზიციის ნაწილისთვის არჩევნების ირიბი აღიარება. Მათ სტრატეგია პარტნიორებს დაუწუნეს და თავად პრინციპულ პოზიციას ინარჩუნებენ. Თუ ბოიკოტის რეჟიმში ხარ, ბოიკოტის რეჟიმი გულისხმობს, რომ საერთოდ ყველაფერზე უარი უნდა თქვა. Და მათ შორის საკრებულოებს, სადაც თუ ყავს პოლიტიკურ პარტიებს წევრები, ისინი იქნება გამოიყვანონ იქიდან, რომ ქართული ოცნება დატოვონ მარტო. ეს არის იქნება ნამდვილი ბოიკოტი. სხვა შემთხვევაში ძალიან სასაცილო სიტუაცია იქნება. როცა ერთი ფეხით რაღაცა ბოიკოტის რეჟიმში ხარ და მეორე ფეხით თანამშრომლობ სისტემასთან. არ ვთვლით, რომ სწორია, როდესაც ბოიკოტის რეჟიმში ხარ, როდესაც ამბობ, რომ არჩევნები გაყალბდა და როდესაც ამბობ, რომ ეს იყო უკანონო, მთლიანად უკანონო აქტი, ამის მიუხედავად დაფინანსება მიიღო ბიუჯეტიდან, რომელიც არის ხალხის ფული. შესაძლოა პოზიცია შეცვალოს ლელომ და დაფინანსების მოთხოვნით სესკოს მიმართოს. Პარტიაში ჯერ ფიქრობენ. Თუ ეს დაფინანსება პარტიებს არ ექნებათ, რაზედაც ოცნება მათ თანხობა განაცხადა და სხვა პარტიებაც, მაშინ ისინი დემოკრატიულ პროცესში ვერ მიიღებენ მონაწილეობას, ისინი ვერ გააგრძელებენ რეგიონებში თავიანთ საქმიანობას. პარტიები კი, რომლებმაც უკვე მიმართეს დაფინანსების მიღების სურვილით სესკოს თავს იმართლებენ, ამბობენ, რომ ფინანსები საკუთარი პარტიების განვითარებისთვის სჭირდებათ. არჩევნების შედეგების მიხედვით დაფინანსების მიღება არის თუ არა არჩევნებისთვის ლეგიტიმაციის მინიჭება. კითხვაზე ოპოზიციის ნაწილს პასუხი არ აქვს. ისინი მხოლოდ კანონის განმარტებით შემოიფარგლებიან. საუბარი არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან მიღებულ თანხაზე, რომელიც არის გადასახადების გადამხდელები, მიღებული არის პარლამენტის მხრიდან, აღნიშნული არის დამტკიცებული. ეს თანხები არსებობისთვის პარტიებს ეძლევა. დიახაც პოლიტიკური ბრძოლის გაგრძელებისთვის, დიახაც იმისთვის, რომ უკეთესად გავითვალისწინოთ ჩვენი ამომრჩევლის ინტერესები და უკეთესად შევებრძოლოთ არსებულ რეალობას და ხელისუფლებას ამ შემთხვევაში ოპოზიციურ ფრონტზე, ეს დაფინანსება საჭირო არის პარტიისთვის. კითხვა დავსვი მე იურისტებთან, რომ აბა რა ბერკეტი მაქვს, რომ ეს ხომ არ ნიშნავს რაღაცა რიკოშეტით რაიმე აღიარებას. ლეგიტიმაციას შენ
ხელისუფლება კი არ გაძლევს, ჩვენ ხალხი გაძლევს. ზუსტად აქ არის უხერხულობა, რომ ის ადამიანები გეუბნებია, რომ კაცო გავიგე, რომ არ შედიხარ, მოგწონს ეს ძალიან და ხელფასაც რო არიღებ, ესეც მოგწონს, მაგრამ გარეთ რო სულ ცარიელს ტოვებდა ჩემი რჩეული პარტიები, თქვათ, მე მარტო ჩვენ ბლოგზე არ ვსაუბრობ, ვიღაცისთვის, ვიღაცა რომელიღაცა პარტია არჩეული, ხო? და შენ ის რჩეული პარტია, რომ ამოვარჩიე, საერთოდ ლიკვიდაციაზე რომ მიდის, მე არ მეკითხები, რომ საერთოდ ცარიელს მტოვებ. შეიძლება ამ როგორი პოლიტიკური დეპრესიაც გამოიწვიოს, ისიც აი წარმოუდგენელი, იმიტომ რომ მართლა რეგიონებში უქმდები, ფილიალები უქმდება, პრესსამსახური არ არსებობს. დაფინანსების შესახებ მიმართვის ვადა გუშინ ამოიწურა, თუმცა ცესკო პარტიებს გაფრთხილებას უგზავნის და კანონმდებლობის გათვალისწინებით სამი დღე განაცხადს ისევ ველოდება. პარტიებს აქვთ სამდღიანი ვადა იმისთვის, რომ გაფრთხილების შემდეგ წარმოადგინონ წერილობითი თანხმობა. თუ ამ ვადაშიც პარტიები, რომლებაც გადალახეს 1%-იანი ბარიერი, თანხმობას ვერ წარმოადგენენ, დაკარგავენ საბიუჯეტო დაფინანსების მიღების უფლებას. პოლიტიკური პარტიების დაფინანსების საკითხითაც აშკარაა, რომ ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ერთობა ერთიანი სტრატეგიით ვეღარ მოქმედებს. ნაწილი პოზიციას არ ცვლის, ნაწილმა კი არჩევნები და მისი შედეგები, როგორც ბიუჯეტიდან დაფინანსების წყარო და საფუძველი უკვე აღიარა. პარლამენტში ყველა ის პარტია უნდა იყოს წარმოდგენილი, რომელსაც მოქალაქემ პასუხისმგებლობა დააკისრა ასეთი მთავრობის მეთაურის პოზიცია, თუმცა ოპოზიცია კომპრომისზე არ მიდის და დათმობას ხელისუფლებისგან ელის. მართველი გუნდისთვის კი ულტიმატუმის ენით საუბარი მიუღებელია. სოფო ბერიძია თემით პირდაპირ ეთერში. ლევან, დიპლომატებთან გამართული შეხვედრიდან მეორე დღეს ოპოზიციის ნაწილი მედიას უმხელს, რომ ქართული ოცნების მხრიდან მათი მისამართით პირველი ნაბიჯი გადაიდგა. ამ შინაარსის განცხადების ავტორი ალეკო ელისაშვილია, რომელმაც დამატებით გვითხრა ის, რომ გუშინ გამოჩნდა ხელისუფლების მხრიდან მათი მისამართით შეთავაზების კონტურები. რა არის ეს შეთავაზებები, ცხადია, ამაზე ალეკო ელისაშვილი არ საუბრობს, თუმცა ის ამბობს, რომ ეს იყო საყურადღებო შეთავაზებები. რაც შეეხება სხვებს, სხვების ლექსიკონში დღეს გამოჩნდა ფრაზა „ფრთხილი ოპტიმიზმი“. ასე პასუხობდნენ ბარიერ გადალახული ოპოზიციური პარტიების ლიდერები მედიის მიერ დასმულ შეკითხვას იმის თაობაზე, რა მოლოდინები აქვთ მესამე რაუნდთან დაკავშირებით. დამატებით ისევ გეტყვით, რომ თავის მხრივ ოპოზიცია ისევ ამბობს, რომ არ იცვლიან პოზიციას და რომ მათთვის მთავარი არის ახალი არჩევნების ჩატარება და შესაბამისად ხელისუფლებისგან პასუხსაც სწორედ ამ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე ელოდებიან. პირველად ნახეთ მაგიდაზე კონტურები შემოთავაზებების ქართული ოცნების მხრიდან. სადაც ბევრი რამ იყო საყურადღებო. საყურადღებო წინადადებები ეწერა, რომელიც საკმარისი არ არის, მაგრამ ძალიან საინტერესოა, ყურადსაღებია და გამომდინარეობს აშკარად რეალობის აღქმიდან. როგორც ჩანს, ქართული ოცნება მიხვდა, რომ ვითარება არის სერიოზული და ამ სერიოზულ ვითარებას და სერიოზულ კრიზისს ჭირდება სერიოზული შეთავაზებები ოპოზიციისადმი და ნაწილი იყო წარმოდგენილი. მე თქვათ თხილი ოპტიმიზმით მიუდგებოდი განცხადებას, ვინაიდან ჯერჯერობით არანაირი კონკრეტული წინადადება არ არსებობს ქართული ოცნების მხრიდან, ამიტომ მე ვერანაირ კონკრეტიკას ამ მესამე რაუნდთან დაკავშირებით ვერ ვიტყვი. არსებობს, ასე დავარქვათ, ფრთხილი ოპტიმიზმის საფუძველი, ეს არ ნიშნავს, რომ ხელისუფლება დღეს მზად არის რაღაც კომპრომისზე, ყოველთვის ჯერ არ მოგვისმენია ჩვენ ასეთ წინადადება, თუმცა ის საკითხები, რომლებიც იხილება, შესაძლოა გვაძლევდეს რაღაც იმის ოპტიმიზმს, რომ შესაძლოა საბოლოო ჯამში მოხდეს პოზიციების დაახლოება. მე ვფიქრობ, რომ რაღაც პროგრესი არის, მაგრამ ის ხისტი პოზიცია, რომელიც გვესმის ტელევიზიიდან, არის აბსოლუტურად კონპროდუქტიული პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ამიტომ ჩვენ დაველოდებით მესამე რაუნდს. მოლოდინი მაქვს, რომ მოლაპარაკება გრძელდება და მოლაპარაკების მაგიდაზე ვიპოვით გამოსავალს. ეგ მოლოდინი მაქვს მარტო, მაგრამ ამ წუთში ეხა რო თქვა, რომ რაღაცა პოზიციები დაახლოვდა და რაღაც ეგეთი განცდა, მე არ მაქვს ეგ განცდა. სანამ ლაპარაკობთ, მანამდე რაღაც გამოსავალი შეიძლება ვიპოვოთ. ქართულ ოცნებას ოპონენტების ულტიმატუმის ენა არ მოსწონს. მართლ პარტიაში ამბობენ, რომ თუ წინსწრებად ხდება პირობების დაყენება, ეს ერთგვარად მოლაპარაკების პროცესს კეტავს. უმრავლესობაში ამბობენ იმასაც, რომ დიალოგი ამიმდინარეობს იმისთვის, რომ მხარეებმა შეძლონ პოზიციების დაახლოება, მიუხედავად იმისა, რა დიდი სხვაობაც არ შეიძლება იყოს მათ შორის. შეთანხმება აუცილებელია, თუ გენაღლება ამ ქვეყნის ბედი, რასაკვირველია, მაგრამ არ შეიძლება, რომ ეს შეთანხმება მოხდეს საზოგადოების ხარჯზე. ასე რომ წითელი ხაზი იქ არის გავლებული, რასაც გვევ ადამიანები არჩევნები. ოპოზიციის დიდ ნაწილს სააკაშვილის მეთაურობით უნდა დესტაბილიზაცია. ეს არის მთავარი ამოცანა და თუნდაც
ვადამდელი არჩევნები არ ამგონია რომ მათი მიზანი იყოს სტრატეგიული გეგმა სულ სხვა არის კოვიდის გავრცელება ეკონომიკური ზარალის მიყენება ქვეყნისათვის და დესტაბილიზაცია ეს არის მთავარი ამოცანა და ამაზე არანაირი კომპრომისი დაშვებული არ შეიძლება იქნას ჩვენ როდესაც საუბრობთ მოლაპარაკებაზე არ შეიძლება მოლაპარაკებას წინ უსწრებდეს ულტიმატუმის ენით საუბარი ეს მოლაპარაკებისთვის ვერ იქნება სახარბიელო სიტუაცია ვინაიდან თუ კი წინ წრება აყენებ რაიმე პირობას ლოგიკურია რომ მოლაპარაკებისთვის სივრცეს კეტავ რა თქმა უნდა ის ფორმატი რომ არსებობდეს სივრცე პოზიციების დაახლოების მიუხედავად იმისა რომ ჩვენ პოლიტიკურად სრულიად არ ვითანხმებით არც ამ კონკრეტული პარტიების სულისკვეთებას არც მათ პოლიტიკურ ლიდერებს პოლიტიკოსების პასუხისმგებლობაზე საუბრობს საქართველოს მთავრობის მეთაური გიორგი გახარია ხას იმას უსვამს რომ არჩევნების შედეგით სწორედ ამ მრჩეულმა 9 პარტიას დააკისრა ის რომ ერთად უნდა მართონ ქვეყანა და შესაბამისად შექმნილი პოლიტიკური კრიზისიდანაც ერთად უნდა გამოვიდნენ ჩვენი ყოლას მიზანი უნდა იყოს რომ საქართველოს პარლამენტში იყოს წარმოდგენილი ყველა ის პარტია და ყველა ის დეპუტატი რომელსაც საქართველოს მოქალაქემ ხმა მიცა და პასუხისმგებლობა დააკისრა რა თქმა უნდა ესე უნდა იყოს მაგრამ ვიღაცა თავისთვის თუ გადაწყვეტს რომ ეს პასუხისმგებლობა არ აიღოს ან სხვა მიზნები ამოძრავებს ეს ხო არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ ვინც გრძნობთ ამ პასუხისმგებლობას ყველაფერი უნდა დავივიწყოთ არ შევკრიბოთ პარლამენტი არ დავამტკიცოთ ბიუჯეტი არ მივხედოთ ეპიდემიას ეკონომიკურ კრიზისს და ასე შემდგომ ჩვენ ხო მარტივ რაღაცას ვამბობთ ჩვენ ყოველას კარგად გვესმის რომ ჩვენი მოქალაქე არის გამსაზღვრელი ამ ქვეყნის პოლიტიკის მან თქვა რომ გაკისრე პასუხისმგებლობას აი თქვენ 1 2 3 და 5 პარტიას იმუშავეთ ერთად იმისთვის რომ დაძლიოთ ეს კრიზისი ჩვენ ამ პასუხისმგებლობას ვიღებთ როგორც ვიღებთ აქამდე ვიღაცას თუ ამ პასუხისმგებლობის აღება არ შეუძლია ეშინია არ ვიცი თავისი რაღაც კომპეტენციისა რაღაც იმედი არ აქვს ეს მათი გადაწყვეტილება მაგრამ ეს არ აბათილებს იმ პასუხისმგებლობას რომელიც ჩვენ დაგვაკისრა ჩვენმა მოქალაქემ ასე გამოიყურება არჩევნების შემდგომი პოლიტიკური ვითარება, ახლა მთავარი მოლოდინი უკავშირდება დიპლომატების ჩართულობით ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის დიალოგის მესამე რაუნდს, რომელიც ჩვენი ინფორმაციით დიდი ალბათობით სავარაუდოდ ხვალ გაიმართება და მთავარი მოლოდინი ხვალილ დღესთან დაკავშირებით არის ის, რას იტყვის ქართული ოცნება. მადლობა სოფო სოფობერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და დავით გარეჯის საქმე დღეს მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით ნინო კალანდაძე გამოიკითხა საუბარია ყოფილი მაღალჩინოსნის მიერ 2012 წელს გაკეთებულ განცხადებაზე რომლის მიხედვით დავით გარეჯი არა საქართველოს არამედ აზერბაიჯანის ტერიტორიაა პროკურორის ინფორმაციით ყველა მნიშვნელოვან კითხვაზე პასუხად საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე ამბობდა რომ არ ახსოვდა ან არ იცოდა მედიასთან კი 2012 წელს ნათქვამს სპონტანური უწოდა ნინო კალანდაძე, რომელიც 2012 წელს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის პოსტს იკავებდა და რომელმაც იმავე წელს განაცხადა, რომ დავით გარეჯის შეუთანხმებელი ტერიტორია აზერბაიჯანს ეკუთვნოდა, დღეს დავით გარეჯის საქმის ფარგლებში გამოკითხვაზე დაიბარეს. იმ დროს ქვეყნის ერთ-ერთმა მთავარმა დიპლომატმა, როცა მისი ყველა განცხადება საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ პოზიციას გამოხატავდა, აღმოჩნდა, რომ ქვეყნის ტერიტორიები სპონტანურად დათმო. ასე განმარტა კალანდაძე მის მიერ 2012 წელს გაკეთებული სკანდალური განცხადება დღეს, სანამ მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით დაიკითხებოდა. ეს იყო ბრიფინგი, სადაც ბრიფინგის მიწურულს ერთ-ერთმა ჟურნალისტმა დასვა ეს კითხვა, რომელსაც მე გავეცი სპონტანური პასუხი, სადაც გარკვევით განმარტე, რომ მოლაპარაკება მიმდინარეობს ქართულ და აზერბაიჯანულ სახელმწიფოებს შორის, რათა აღდგეს მიმოსვლა. დაკითხვის დროს კი პროკურორის ინფორმაციით ნინო კალანდაძე მნიშვნელოვან კითხვებზე პასუხი არ გასცა. გონივრული და ესეთი დასაბუთებული პასუხი, რომელიც შეიძლება სამომავლოდ რაღაც სამართლებრივი შეფასების საგანი გახდეს, სალსახად ვერ მივიღეთ და ასევე სალსახად უნდა აღნიშნო, რომ ნებისმიერ სხვა კითხვაზე, ყველა კონკრეტულ კითხვაზე დასმულ პასუხი ნინო კალანდაძის მხრიდან იყო, რომ არ იცის, არ ახსოვს და მასთან ეს საკითხები არ განიხილება. დავით გარეჯის საქმესთან დაკავშირებით გენერალურმა პროკურატურამ სასამართლოს საგამოძიებო ვადის ორი თვით გახანგრძლივების მოთხოვნით მიმართა. პროკურორ მიხეილ სადრაძის განმარტებით ამის მიზეზი მნიშვნელოვანი მტკიცებულებების, მათ შორის ექსპერტიზის დასკვნების მიღებაა. ამ საქმეზე დანიშნული არის არაერთი ექსპერტიზა, მათ შორის საინფორმაციო ტექნოლოგიური ექსპერტიზები.
ნაწილი ამ ექსპერტიზების დასკვნებს მიღებული არის უახლოეს პერიოდში. ეს ინფორმაცია არის გასაანალიზებელი, უამრავი სხვა მასალა არის, ეს არის გასაანალიზებელი, დასაკავშირებელი არის აბსოლუტურად ყველა ფაქტობრივ გარემოებასთან და ბუნებრივი ამის შემდგომ შესაძლებელია სხვა საგამოძიებო საპროცესო მოქმედებების ჩატარება. ამ დროისთვის საქართველოს ტერიტორიების საწინააღმდეგოდ ჩადენილი ქმედების ბრალდებით საქართველო-აზერბაიჯანის დელიმიტაცია დემარკაციის კომისიის ორი ყოფილი წევრია დაკავებული. გამოძიების ფარგლებში არაერთი პირი გამოიკითხა, მათ შორის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ზურაბ ნოღაიდელი. ნაციონალური მოძრაობის პრემიერმა სახელმწიფოს წინაშე ჩადენილ დანაშაულში შეიძლება ითქვას, რომ სააკაშვილის ბრალეულობა გამოკვეთა. თქვა, რომ საზღვრების დელიმიტაცია დემარკაციის პროცესი პრეზიდენტის დისკრეციული უფლება იყო. საქმეზე საგამოძიებო მოქმედებები, მათ შორის აქტიური გამოკითხვები, ისევ გრძელდება. ახლა ნამდვილი რიცხვების შესახებ ისაუბრებს ვაკა გორგილაძე. ვაკა, წაუმშვიდობისა დელეგაციის თემაზე სტუმრები. წაუმშვიდობისა, მეგობრებო. ყველა მიც არჩევნების გაკალებაზე ამსხრევენ რიცხვები, ნამდვილი რიცხვები. დღეს 23 საათზე ზუსტად აგიხსნით, როგორ გვიქმნიან ცრუ ილუზიას პოლიტიკოსები, თითქოს ჩვენი ნება არ არის ასახული არჩევნების შედეგებში. რატომ არის მხოლოდ ამ მხოლოდ ტყუილი, როდესაც გვეუბნებიან, რომ ბიულეტენები გაქრა, რომ აქტიობა მეორე ტურში ძალიან დაბალი იყო, რომ საჩივრები დაიწერა დიდი ოდენობით და ასე შემდეგ. მითები და რეალობა დღეს ნამდვილ რიცხვებში 23 საათზე. წარმატებები ვაკა. ჩვენ კი განვაგრძოთ გამოშვებას. დენდროლოგიური პარკი თბილისში მასშტაბური მწვანე სივრცე თბილისის ზღვის ტერიტორიაზე მოეწყობა. შესაბამისი პროექტი დედაქალაქის მერიამ მარტის ბოლომდე უნდა ჩაიბაროს. ამ ეტაპზე კონტრაქტორ კომპანიას ზოგადი კონცეპტუალური დიზაინი შემუშავებული აქვს. დენდროლოგიური პარკის პროექტირებისა და რეაბილიტაციის ინიციატივები დღეს დისკუსიის ფორმატში განიხილეს. თბილისის დენდროლოგიური პარკის პროექტირება უკვე დაწყებულია. 162 ჰექტარზე განაშენიანებული პარკი თბილისის ზღვის ტერიტორიაზე ურბანული სივრცეებიდან საქართველოში ყველაზე დიდი იქნება. ნუშისა და ზეთისხილის ბაღები, ალუბლის ხეივნები, ადგილობრივი და უცხოური ჯიშის ხემცენარეები, მალე ამ ერთ ადგილას ერთ სივრცეში მოიყრის თავს. მწვანე არქიტექტურა პროექტის მთავარი ხაზი და კონცეფცია. ახალ დენდროლოგიურ პარკში საერიგაციო და განათების ჭკვიანი სისტემები დამონტაჟდება. მთლიანად ეს განათების და ირიგაციის სისტემა იქნება სმარტი, ჭკვიანი. იქნება კიდე ხელოვნური ტბა. მთლიანად პარკი, რა თქმა უნდა, იქნება ადაპტირებული უნარშეზღუდული პირების გადასაადგილებლად. თუმცა ყველგან ეს არ გამოდის, იმიტომ რომ ზედანაწილი ბუნებრივად თავისთავად რელიეფურია, მაგრამ ყველგან იქნება პანდუსები, იქნება ველობილიკები. პროექტის ბიუჯეტი ჯერ ცნობილი არ არის, თუმცა პარკის პროექტირებისთვის მერიამ დაახლოებით მილიონი ლარი უკვე გამოყო. ცნობილია ისიც, რომ ტერიტორიაზე არსებული დაავადებული და დაზიანებული ხეებისგან საქართველოში დამზადდება ავეჯი, რომელიც შემდგომ ახალ დენდროლოგიურ პარკში განთავსდება. ეს არის პარკი, რომელიც თვისობრივად შეცვლის მწვანე სივრცეების, ასე ვთქვათ, ხარისხს და რაოდენობას ქალაქში. ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი არის მწვანე სივრცეების შექმნა და ჩვენ არამარტო ძველი სივრცეების რეაბილიტაციას მოვკიდეთ ხელი, ჩვენ განაცხადეთ, რომ შევქმნით ბევრ ახალ მწვანე სივრცეს და სწორედ ეს საქალაქო მნიშვნელობის სივრცე იქნება ახლა. ჩვენ ახლა ვართ პირველ ეტაპზე, ანუ კონცეფციის ნაწილზე, თუ როგორ უნდა განვითარდეს პარკი, რა ზონირება უნდა იყოს, რა ატრაქციები უნდა იყოს პარკში გათვალისწინებული, ამ ეტაპზე ვართ და კონცეფცია უკვე გადაწყვეტილია, რომ მის ძირითადი მიმართულება, რა თქმა უნდა, დენდროლოგია იქნება. ხოლო რაც შეეხება მეორე და მესამე ეტაპს, ეს არის უშუალოდ უკვე კონკრეტული საპროექტო სამუშაოები, როდესაც კონკრეტული ატრაქციების გზის, კომუნიკაციების, განათების ქსელის და ასე შემდგომ მისი დეტალური პროექტირება განხორციელდება. პროექტის ფარგლებში შეიქმნა სამოქალაქო პლატფორმა, რომლის მეშვეობითაც მოქალაქეებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს საშუალება აქვთ რეკრეაციული სივრცის პროექტირებასა და დაგეგმვაში მონაწილეობა მიიღონ. კამპანია სრულ საინფორმაციო მხარდაჭერას ევროპის საბჭო უწევს. ერთ-ერთი მორიგი შეხვედრა მოსახლეობასთან დღეს გაიმართა. ამ ფორმატში დაგეგმილია კიდევ ორი შეხვედრა. აი ამ პლატფორმის საშუალებით მოხდება სწორედ საჯარო კონსულტაციების მოწყობა, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს საშუალება მიეცემა გამოთქვას თავისი აზრი, თავისი შეხედულება, თავისი სურვილი, რომელიც თავის დროზე შემდგომში აისახება სწორედ აი ამ მწვანე სივრცეების განხორციელების პროცესში. ის ნაწილი პროექტისა, რომელსაც დღეისათვის მე ვიცნობ, ძალიან მომწონს და ჩემთვის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მომხიბვლელი არის ის, რომ როგორც ასე ვთქვათ, დამპროექტებელი კომპანია
საუბრობს და როგორ წარმოგვიდგინეს პროექტი, რომ მაქსიმალურად იქნება, ასე ვთქვათ, ველური ბუნების კომპონენტი გათვალისწინებული და არ იქნება ეგრეთ წოდებული დავარცხნილი პარკი. Პროექტის საბოლოო ვერსია მერიამ 25 მარტს უნდა ჩაიბაროს. ამის შემდგომ კი უკვე ცნობილი გახდება პროექტის საბოლოო ბიუჯეტი და სამშენებლო სამუშაოების დაწყების თარიღიც. ლაზერის გამბიტი Netflix-ის ისტორიაში ყველაზე პოპულარული მინისერიალი, რომელმაც ერთ-ერთ სცენაში ნონა გაფრინდაშვილის სახელის ხსენებით ქართველების განსაკუთრებული ყურადღებას მიიქცია. სერიალი კიდევ უფრო საინტერესო ჩვენთვის მას შემდეგ გახდა, რაც გაირკვა, რომ ქართველ მოჭადრაკესთან დაკავშირებით ფაქტობრივი შეცდომაა დაშვებული. ნონა გაფრინდაშვილის სახელს Netflix-ის ახალი რეკორდსმენი სერიალის ლაზიერის გამბიტის ერთ-ერთ სცენაში ახსენებენ. შოუს მთავარი გმირი მოჭადრაკე ქალი მამრობითი სქესის კონკურენტს ხდება. კომენტატორი კი ასეთ ტექსტს ამბობს. ამ ინტელექტუალურ თამაში მას სქესი თუ გამოარჩევს, თუმცა ის ერთადერთიც არაა. არსებობს ნონა გაფრინდაშვილი, ის ქალთა შორის მსოფლიო ჩემპიონია, თუმცა ის არასდროს შეხვედრია მამაკაც მოთამაშეს. ეს ნონა გაფრინდაშვილის მამაკაც მოჭადრაკეებთან შეხვედრების ამსახველი დოკუმენტური ვიდეო და ფოტომასალაა. ქართველი სპორტსმენი ამბობს, რომ საპირისპირო სქესის მოწინააღმდეგეებთან 1962 წლის შემდეგ საერთაშორისო ტურნირებზე არაერთი ცნობილი პარტია უთამაშია. ის ლაპარაკია ჩემზე. იქ ერთი დიდი შეცდომა დაშვებული, მე კაცებს ახსნებოდი ან ძლიერ კაცებს მაშინ ახსნებოდი. და მე როგორც კი გახდი მსოფლიო ჩემპიონი 60 წელს. ეგრევე უკვე 60-ის ბოლოს უკვე ჰასინგში ცნობილი საერთაშორისო ტრადიციული ტურნირი იყო. ეგრევე მიმიწვიეს კაცების ტურნირში. 63 წელს უკვე წავედი ამ ჰასინგის ძირითადური სათა ორ ცნობილ დინოსტარ შეხვდი იმ ტურნირში. ქართველი მოჭადრაკე ამბობს, რომ სერიალების მოყვარული არ არის და არც ლაზიერის გამბიტი უნახავს. შოუს შესახებ კომენტარების მოსასმენად არაერთი მსოფლიო მასშტაბით ცნობილი მედია საშუალება დაუკავშირდა, რატომ დაუშვეს ფაქტობრივი შეცდომა შოუს შემქმნელებმა. ნონა გაფრინდაშვილმა არ იცის, ფიქრობს, რომ მთავარია სერიალმა ჭადრაკის მიმართ ინტერესი ახალგაზრდებში გამოიწვია. მე გავიგერო თითქოს გარე კასპაროვმა გაუწია რაღაც კონსულტაცია, ეხლა კონკრეტულად ამ კუთხით თუ გაუწევდა, მაშინ ის ესე შეცდომას ვერ დაუშვებდა, იმიტომ რომ ძალიან პატივს ჩემდა ყოველთვის, მშვენივრად იცოდა, როგორ მეთამაშებოდი კაცი. რატო მოხდა ეს შეცდომა, არ ვიცი და მე ამას შვიდად შემხედა ძალიან. მე როცა დაინტერესდნენ ჟურნალისტები და მის მიმართ ეს არ შეეფერება კონკრეტულად ჩემს მიმართ, ესე იგი გასორდა უკვე ბევრ ადგილას. სერიალი, რომელიც პრემიერიდან 28 დღეში რეკორდული რაოდენობის 62 მილიონმა მაყურებელმა ნახა, მოჭადრაკე ქალის ფიქციური პერსონაჟის ბეთ ჰარმონის ამბავს გვიყვება. ლაზიერის გამბიტი უოლტერ ტევისის 1983 წლის ბესტსელერის ეკრანიზაცია, რომელიც 60-იანი წლების პატრიარქალურ რეალობაში სპორტსმენი ქალის წარმატებას ფენომენალური ნიჭის, შრომისმოყვარეობისა და ფსიქოლოგიური პრობლემების პარალელურად ასახავს. დღის ყველა ამბავს ნახავთ ვებგვერდზე იმედი ნიუს წერტილიჩი. ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო იმედზე FM 105.9, ახლა კი სპორტის სიახლე. ნახვამდის.